Samsung is a smartphone, Galaxy Fold Ultra, Flip Ultra, and Galaxy Watch, Galaxy Buds, or Proze, Visaubrot, Romelis, Brindma, Ketsuat, Telephone, Tanerta, Zaradgina. Tabit Hot Galaxy Watch, Hutis, Serit. Ახლა ხელზე მე ორი საათი მიკეთია, ერთი Galaxy Watch 5-ია, მეორე კი Galaxy Watch 5 Pro. Ამ სერიის მოდელები ზომის მხრივ სამ არჩევანს გვთავაზობს, მოდელი რომელიც მე მაქვს 40 მმ-იანია, მის გარდა არის 44 მმ-იანიც, ხოლო Pro ვერსია მხოლოდ 45 მმ-იანია. პირველი, რაც თვალში გვხვდება, ეს არის ეკრანი. Სტანდარტულ Galaxy Watch 5-ის სერიის ეკრანი ბრტყელია, Pro-ს შემთხვევაში კი ეკრანს ირგვლივ ამოწეული ნაწილი აქვს. Და Galaxy Watch 5 Pro-ში აღარ ფიზიკური სამართავი რგოლი, ის მთლიანად ჩაანაცვლა სენსორულ მაშრემ, რომელიც ეკრანის ირგვლივაა განლაგებული და რის ხარჯზეც ჩარჩოები უფრო შემცირებულია, როგორც ხედავთ. Galaxy Watch 5 სერია მაქსიმალურადაა დაცული. Პირველად Samsung-ის ჭკვიანი საათების ეკრანი დაფარულია საფირის კრისტალური მინით, ხოლო კორპუსი წყალგაუმტარი, რაც ძალიან კომფორტულია. Აქედან გამომდინარე, ახალი საათებით ცურვა ან თუნდაც აბაზანის მიღება პრობლემას არ წარმოადგენს. Საათებს ასევე სამხედრო სტანდარტის დაცვა აქვს, რაც განკუთვნილია ექსტრემალურად მაღალი დაბალი ტემპერატურებისა და დატვირთვისთვის. Ახალი smart საათების ეკრანები ეს AMOLED ტიპისაა. Მეპირდად, რაც ყველაზე მეტად მომეწონა, ეს არის კლავიატურა. Მიუხედავად იმისა, რომ ასოები მინიატურულია, ეკრანი იდეალურად არჩევს თუ რომელ ასოს ვაჭერ. Ახლა მოკლედ შევეხოთ ელემენტს და პირდებით, რომ ტექნიკური მახასიათებლები ამით დამთავრდება. Განახლებულ სერიას გაუმჯობესებული და უფრო დიდი ელემენტი აქვს. Ორივე მოდელი აქვე გამოცადეთ, Pro-ს შემთხვევაში 0-დან 100%-ზე დამუხტავს დაახლოებით 2 საათი დასჭირდა აქტიური მუშაობის პირობებში და მითუმეტეს თუ GPS-ი გაქვთ ჩართული, Pro დაახლოებით 50 საათამდე ძლებს. Galaxy Watch 5-ის მეორე მოდელი უფრო მალე დაახლოებით 1.5 საათში დაიმუხტა, თუმცა ეს მისი აკუმულატორის შედარებით მცირე ზომის გათვალისწინებით მოსალოდნელიც კი იყო. ელემენტის გამძლეობა აქაც დაახლოებით იგივეა, 30 საათამდე აქტიური მისი მუშაობა და 40-50 საათამდე ძლებს პასიური გამოყენების შემთხვევაში. Smart საათი ნებისმიერი smartphone-ის იდეალური გაგრძელება და ეკოსისტემის მნიშვნელოვანი კომპონენტია. Galaxy Watch 5 სერია ამას კიდევ ერთხელ ატესტურებს. Samsung-ის ჭკვიანი საათების სერიაში მთავარი აქცენტი ისეთ ფუნქციებზეა, რომლებიც ჯანსაღი ცხოვრების წესისკენ მოგვიწოდებს. Ყურადღება გამახვილებულია ძილის, სტრესის, ორგანიზმში მიმდინარე ცვლილებების მონიტორინგზე და რაც მთავარია, ნებისმიერი კომპონენტის დარეგულირებაზე საათი რეკომენდაციებს გვაძლევს და მათ შესრულებაში ძალიან გვეხმარება. ჭკვიანი საათი ბიოელექტრული წინაღობის სენსორით გვიჩვენებს, თუ რამდენი პროცენტი ცხიმი, გუნთი და წყალია ჩვენს ორგანიზმში. ასევე მას სისხლში ჟანგბადის შემცველობის, არტერიული წნევისა და პულსის გაზომვა და ელექტროკარდიოგრამის გადაღებაც კი შეუძლია. Ასეთ გაჯეტთან ერთად, რა თქმა უნდა, რომ ვარჯიშიც უფრო საინტერესო ხდება. Საათი განსაკუთრებით ინფორმატიულია სირბილის ან ველოსიპედით სიარულის დროს, იგი გვიჩვენებს დამწვარ კალორიებს, ვარჯიშის ხანგრძლივობას, გავლილ მანძილს, გულისცემის სიხშირეს და გვაძლევს რეკომენდაციებს სირბილის სიმეტრიისა და ალგორითმის შესახებ. Galaxy-ის ჭკვიანი საათები ღამით ჩვენი ძილის პროცესს აკვირდება, აანალიზებს მას და დილით ძილის ხარისხის შეფასებას გვახვედრებს. Გარკვეული პერიოდის შემდეგ კი ოპერაციული სისტემა გვაძლევს რეკომენდაციებსა და მითითებებს იმისათვის, რომ გავაუმჯობესოთ ძილი. Watch 5 სერია Wear OS სისტემითაა აღჭურვილი და თავსებადია Samsung-ისა და სხვა Android smartphone-ებთან და მაღალი სერიის პლანშეტებთან. Როგორც Samsung-ის სხვა ჭკვიან საათებში, Watch 5 სერიაში შემოდის ნებისმიერი ტიპის წერილობითი შეტყობინება ყველა აპლიკაციიდან. რაც შეეხება ზარებს, Galaxy Watch 5 ამ მხრივაც გვიმარტივებს ცხოვრებას, ჩაშენებული დინამიკისა და მიკროფონის წყალობით საუბარით შესაძლებელია. Galaxy Watch 5 სერიაზე თითქმის ყველაფერი მნიშვნელოვანი და ახალი გითხარით, ახლა კი კურსასმენებზე გადავიდეთ.
Маш ассе Galaxy Buds 2 Pro Samsung-ის ახალი თაობის უსადენო ყურსასმენებია, რომელშიც ბრენდი პირველად 24-ბიტიანი Hi-Fi სტანდარტის ხმის მხარდაჭერას გვთავაზობს, შედეგად მუსიკა Galaxy Buds 2 Pro-ში უფრო მაღალი ხარისხითაა და არც ერთი სიხშირის ნოტი არ იკარგება. Дизайн საკმაოდ სადაა და კომპაქტურია, მოდელი რომელიც ჩვენ გვაქვს, ისფერია და როგორც ხედავთ, ძალიან მიმზიდველად გამოიყურება. Кейсისა და ყურსასმონების корпуსი გლუვია, ნათითურები არ რჩება, თავად ყურსასმონები ყურის ნიჟარას მჭიდროდ ერგება და ფიზიკური აქტივობის დროს არ ბარდება. Ახალ ბაცებს დაახლოებით 3 საათი ვწდიდი და ამ პერიოდის მანძილზე ყური არც დამღლია და არანაირი დისკომფორტი არ მეგრძნია. Მეტი კომფორტისთვის Galaxy Buds 2 Pro-ს корпуსში ყურის ვენტილაციის არხიცკია. Და რაც ყველაზე მთავარია, Galaxy Buds 2 Pro-ს წყლისგან IPX7 სტანდარტი იცავს, ანუ ყურსასმენი ძლებს 30 წუთის განმავლობაში არც მეტი, არც ნაკლები 1 მეტრ სიღრმემდე წყალში ყოფნისას. Galaxy Buds 2 Pro-ს ელემენტს დამუხტვიდან 8 საათამდე შეუძლია მუშაობა, ხოლო кейстан ერთად 29 საათამდე ძლებს. Ახალ მოდელში აქცენტი ხმის იზოლაციაზეა გაკეთებული, აქ გამოიყენება აქტიური ხმის ჩახშობის ფუნქცია, რომელიც უზრუნველყოფს გარემომცველი ხმაურის ჩახშობას მუსიკის მოსმენის ან ყურსასმენების საუბრის დროს. დღევანდელი ეპიზოდი Galaxy Watch 5 სერიასა და Galaxy Buds 2 Pro-ს დაეთმო და ალბათ თავადაც დარწმუნდით, რომ სწორედ შერჩეული ძლიერი მახასიათებლების მქონე აქსესუარები როგორი დიდი კომფორტია და საუკეთესო დანამატია ნებისმიერი ტიპის სმარტფონის, ტაბის ან ლეპტოპისთვის. ვინც უკვეფლობთ Samsung-ის სმარტფონს ან ნებისმიერ სხვა ცეფრულ ტექნიკას, საათი და ყურსასმენები თქვენს გამოცდილებას კიდევ უფრო კომფორტულს და სასიამოვნოს გახდის და შეძლებთ ყველა უპირატესობა, რასაც ბრენდი გვთავაზობს, ბოლომდე გამოიყენოთ. მოცემული აქსესუარების ფუნქციური მრავალფეროვნება კიდევ უფრო შორს წაგვიყვანს, ამიტომ ჯობს რომ დეტალური ინფორმაციის, ფასებისა და ფერების ანახავად ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს გაყვეთ. მე კი შემდეგ ეპიზოდამდე გემშვიდობებით, დროებით.